რატომ ეს როლი თემირლან მაჩალიკაშვილს ამ კითხვაზე პასუხის მისაღებად ბანკისელი უხუცესები მთავარ პროკურორს დუიშიელოდებიან. ადგილობრივები გამოძიების დროულად და ობიექტურად ჩატარების აუცილებლობაზე საუბრობენ. გუშინ ირაკლი შოთაძე მზადყოფნა გამოთქვა თემირლან მაჩალიკაშვილის საქმით დაინტერესებულ ნებისმიერ პირშეხვდეს. მე მგონია მთელი ბანკის ხეობას იქნება მზად რომ შეხვდეს. მე ტელევიზორში მოვისმინე ბატონი პროკურორის სიტყვები და ერთ-ერთით მე გამიხარდება რომ მოვიდეს ბატონ პროკურორს თხოვ მე მაგალითად რომ ობიექტურად ჩაატარონ ეგ გამოძიება ობიექტურად ჩაატარონ. ჩამოვიდეს და დაამშვიდოს ეს ხალხი. ხალხის აზრი გაიგოს. ყველასთვის კარგია, რომ მშვიდობიანად დააკავონ, თუ დასასჯელია დაისაჯოს.